პრეზიდენტი აბდურაჰმან მუჰამედ აბდულაჰი სომალილენდის რესპუბლიკის პრეზიდენტო, ჩემთვის დიდი პატივია რომ დღეს თქვენთან ერთად ვარ. დიდი მადლობა რომ დრო გამონახეთ და ჩემთან შეხვედრაზე დათანხმდით. დიდი მადლობა. ბატონო პრეზიდენტო, ეს მართლაც ისტორიული ვიზიტია. არა მხოლოდ ისრაელში, არამედ იერუსალიმში პირველი საელჩოს გახსნაც. რას ნიშნავს ეს მომენტი სომალილენდისთვის, მას შემდეგ რაც 30 წელზე მეტხანს ელოდებოდით ამ ოფიციალურ აღიარებას? ჩემი ვიზიტი იყო პირველი სახელმწიფო ვიზიტი საერთოდ სომალილენდის პრეზიდენტის მიერ ნებისმიერ ქვეყანაში მსოფლიოში. ეს თავისთავად ისტორია და სომალილენდის პირველი საელჩოს გახსნა იერუსალიმში ასევე დიდი მოვლენაა ჩემი ხალხისთვის და ჩემთვის. და ეს ამყარებს ან ხაზს უსვამს ისრაელსა და სომალილენდს შორის მზარდ ურთიერთობას. ვიცი რომ ეს თქვენი პირველი ოფიციალური ვიზიტია, მაგრამ იყო საიდუმლო ვიზიტი ისრაელში ოფიციალურ აღიარებამდე, საგარეო საქმეთა სამინისტროს ოფისის მეშვეობით. როგორ დაეხმარა ეს იმ გზის გაკვალვას, სადაც დღეს ვართ? ვფიქრობ, ეს იყო საფუძველი იმისა, რაც დღეს ხდება. და ეს ნორმალურია. საიდუმლო მსხვერპლი შეწირვები ყველა ქვეყანაში ხდება მსოფლიოში. რატო იყო ისრაელი პირველი ქვეყანა, რომელმაც სომალილენდი აღიარა? რას ხედავს ისრაელი, რასაც სხვა ქვეყნები ჯერ ვერ ხედავენ? ეს არაფერია უცნაური. ამიტომაც ისრაელი იყო პირველი ქვეყანა, რომელმაც სომალილენდი აღიარა 1960-ის 26 ივნის წლის. და ისევ ეს არის პირველი ქვეყანა, რომელმაც სომალილენდი აღიარა 2025 წლის 26 დეკემბერს. ამიტომ ვფიქრობ, რომ ისრაელის მთავრობის პოლიტიკა რეალობაზეა დაფუძნებული. დიახ. ისრაელის შემდეგ ვინ იქნება შემდეგი? გაქვთ თუ არა რაიმე გარანტია სხვა ქვეყნებისგან, რომ ისინი სომალილენდს აღიარებენ? ჩვენ გვაქვს ბევრი ქვეყანა სიაში, მაგრამ ეხლა არ გსურს მათი გამჟღავნება სხვადასხვა მიზეზის გამო. რამდენად მალე ვსაუბრობთ? ეს შეიძლება მალე იყოს. გაქვთ ღია საკომუნიკაციო არხები პრეზიდენტ დონალდ ტრამპთან შეერთებულ შტატებში აღიარების საკითხზე. მისი დიპლომატიური არხების საშუალებით ჩვენ დავხსენით არხები, დიახ. რეგიონის სხვა ქვეყნები, ეთიოპია, არაბთა გაერთიანებული საამიროები, კენია, ეს ქვეყნები ახლა სომალილენდის მთავარი პრიორიტეტი. დიახ, ასეა და მათთვისაც გავხსენით არხები. ვიტყვი, რომ გამოყოფილი რეგიონებისთვის აღიარების მოპოვებისას ისტორია აჩვენებს, რომ ჩვეულებრივ აფრიკის კავშირი ადგენს ამ პრეცედენტს პირველკენთ. სომალილენდი აფრიკის კავშირთან არხებით ცდილობს ოფიციალური აღიარების მიღებას. მინდა გამოვასწორო ტერმინი გამოყოფილი. ჩვენ გამოყოფილები არ ვართ. ჩვენ სუვერენული ქვეყანა გავხდით 1960-ის 26 ივნის წლის. და მოგადიშუ 5 დღის შემდეგ გახდა დამოუკიდებელი. ასე რომ ჩვენ მოგადიშუზე უფროსები ვართ. ჩვენ სომალიაზე უფროსები ვართ. ჩვენ კენიაზე უფროსები ვართ. ჩვენ უგანდაზე უფროსები ვართ. ჩვენ ერიტრეაზე უფროსები ვართ. და შეიძლება აფრიკის ქვეყნების ნახევარზე უფროსები ვიყოთ. Somaliland's ძალიან დიდარი ისტორია აქვს. დიახ, მუსლიმური უმრავლესობის მქონე ქვეყნისთვის იერუსალიმში პირველი საელჩოს გახსნა, რამ განაპირობა ეს გადაწყვეტილება? ეშინიათ თუ არა არაბული ქვეყნების მხრიდან უკუგების, რადგან საელჩო იერუსალიმში გახსენით? ჩვენ საერთოდ არ გვეშინია რაიმე უკუგების. ეს არის გადაწყვეტილება. ჩვენ მივიღეთ ეს გადაწყვეტილება და მას სამუდამოდ დავიცავთ. რატომ მიიღეთ ეს გადაწყვეტილება? იმიტომ რომ ისრაელი არის პირველი ქვეყანა, რომელმაც გცნო. და ჩვეულებრივ საელჩოები იხსნება იმ ქვეყნების დედაქალაქებში, რომლებიც ერთმანეთს აღიარებენ. ამ დროისთვის პალესტინის ადმინისტრაციამ და სომალიმ ორივემ გააკრიტიკეს თქვენი ვიზიტი ისრაელში. რას უპასუხებდით მათ კრიტიკას? კარგი ფიქრობ. მე მილწერე წერილი სომალიას და კიდევ 82-სა და 92 სხვა ქვეყანას 2025 წლის 17 მაისს და ისრაელი იყო ერთადერთი ქვეყანა, რომელმაც ჩემს თხოვნაზე პასუხი გამცა. ამიტომ მივეცი მათ შესაძლებლობა, რომ სომალილენდი ეცნოთ, მათ ეს შანსი ვერ გამოიყენეს.
რა მოაქვს ისრაელს სომალილენდისთვის აღიარების გარდა? მოდით კონკრეტულ საკითხებზე ვისაუბროთ. ტექნოლოგიები, სოფლის მეურნეობა, წყალი, უსაფრთხოება, რას იღებს სომალილენდი ამ ურთიერთობისგან? ჯერა სომალილენდი ამ ურთიერთობისგან ბევრს მიიღებს. სოფლის მეურნეობა, წყალი, ჯანმრთელობა, ასევე 8 ბავშვი, რომლებსაც გულის ესეთი დაავადება აქვთ, ამ კვირაში ისრაელში ინკურნალებენ. ვაუ, დაუჯერებელია. დიახ. უსაფრთხოების თვალსაზრისით იქნება თუ არა ისრაელის სამხედრო ბაზა სომალილენდში? ეხლა არა. მაგრამ მომავალში. ვერ გამოვრიცხავ. მაშ სომალილანდს პარტნიორად მიიჩნევთ ჰუთების წინააღმდეგ წითელ ზღვაში და ირანის გავლენის წინააღმდეგ ბრძოლაში. რა რესურსები აქვს სომალილანდს, რომ რეალურად ებრძოლოს საზღვაო გზებისთვის შექმნილ ამ საფრთხეს? სინამდვილეში სომალილანდი არავის ტერიტორიაზე არ იჭრება. ის არავის მტერი არ არის, მაგრამ აქვს საკუთარი თავის დაცვის უფლება. იმ შესაძლებლობებით რაც გააჩნია. რა სიტყვით ამ საერთაშორისო წყლის გზის დაცვაზე? ჩვენ გვყავს სანაპირო დაცვა და ვეძებთ დახმარებას ჩვენი მეგობრებისგან, რათა გავზარდოთ ჩვენი სანაპირო დაცვის შესაძლებლობები. ეს არის ის ნაწილი, რომელსაც თქვენ სხვა ქვეყნებს ეტყვით, რომლებიც სომალილენდის ოფიციალურად აღიარებას განიხილავენ. დიახ. და სომალილენდის მოქალაქისთვის რას ნიშნავს ეს? რას მიიღებენ ისინი ამით, როცა საელჩო საბოლოოდ გაიხსნება იერუსალიმში? პირველ რიგში რაც მათ მიიღეს არის ის, რომ მივიღეთ აღიარება, რომელსაც 25 წლის განმავლობაში ვეძებდით. ასევე ჩვენ ვიღებთ ურთიერთობას, პარტნიორობას სოფლის მეურნეობაში, წყლის სფეროში, ჯანდაცვაში და უსაფრთხოებაში. იქნება თუ არა პირდაპირი რეისები ისრაელსა და ჰარგეისას შორის? რა თქმა უნდა. არა, არავით არის დათქმა და არავით არის შეზღუდვა. როგორ ფიქრობთ, როდის შეგვიძლია ამის მოლოდინი? ძალიან მალე. გვესმის, რომ ზოგიერთი ისრაელოს უჭირს სომალილენდში გამგზავრება, ვიზებისა და სომალიის მიერ დაწესებული შეზღუდვების გამო. რამდენად სერიოზულია ეს პრობლემა და რა კეთდება მის გადასაჭრელად? დიახ, ვაღიარებ, რომ ეხლა არსებობს ვიზებთან დაკავშირებული პრობლემა უცხოელებისთვის, რომლებიც სომალილენდში ჩამოდიან სომალიენცვის ვიზის მოთხოვნის გამო. მაგრამ ეს პრობლემაა და ჩვენ ამ პრობლემის გადაჭრის პროცესში ვართ. რას ნიშნავს ეს მომავალში ისრაელელებისთვის და სომალილენდელებისთვის, როცა ამ ორ ქვეყანას შორის გადაადგილება მოუხდებათ? ჩვენი მეგობრებისა და რუსული ავიაციის ორგანიზაციებთან ერთად, რომლებიც ავიაციაზე არიან პასუხისმგებელნი, იმედი გვაქვს, რომ ამ პრობლემის გადაწყვეტას ვიპოვეთ. რა სიტყვით ბაბარის აგარიშზე, როგორ უკავშირდება ეს სომალილენდის როლს, როგორც შესაძლო რეგიონული ვაჭრობისა და ლოგისტიკის ჰაბს ამ ტერიტორიაზე? ბერბერა ტრადიციულად ლოგისტიკური ხაბია. ეს ძალიან ცნობილი პორტია. ის მდებარეობს ძალიან სტრატეგიულ ადგილას და წარმოადგენს კარიბჭეს ეთიოპიისა და აფრიკის მრავალი შიდა ქვეყნისთვის. ასე რომ ბერბერას მნიშვნელობა ახლა გაიზარდა, რადგან ვაჭრობის მარშრუტები აქედან გადის და ბევრი ქვეყანა ბერბერას ძალიან სტრატეგიულ ადგილად მიიჩნევს. და ისინი მოდიან, ვაჭრობენ ჩვენთან და იმედი გვაქვს, რომ ეს კიდევ უფრო გაიზრდება. რომელი ქვეყნებისთან გსურთ ამ პარტნიორობის გაძის გაძლიერება? შეერთებული შტატები, არაბთა გაერთიანებული საამიროები, ისრაელი და მრავალი სხვა ქვეყანა. გაქვთ თუ არა გარანტიები, ან დროის ჩარჩო თუ როდის შეიძლება ეს პარტნიორობები უფრო მნიშვნელოვანი გახდეს? ზოგი უკვე დაიწყო, ისინი იზრდება და სხვებიც შეუერთდებიან. ბატონო პრეზიდენტო, მოდით მომავალს შევხედოთ. დიახ. 1 წლის შემდეგ, რა გახდიდა ისრაელსა და სომალილენდს შორის ურთიერთობას თქვენთვის წარმატებულად? კარგი, 1 წლის შემდეგ იმედი მაქვს, რომ ურთიერთობა განვითარდება. თანამშრომლობა გაიზრდება. ჩვენ ვითანამშრომლებთ სოფლის მეურნეობაში, წყლის რესურსებში, მინერალურ რესურსებში, მეცხოველეობაში, საზღვაო რესურსებში, სავაჭრო მარშრუტებში და ინდუსტრიაში. იმედიანად ვამბობ, რომ 1 წელიწადში ჩვენ განსხვავებას ვიგრძნობთ. მაშ რა არის თქვენი გზავნილი იმ სხვა ქვეყნებისთვის, რომლებიც ჯერ კიდევ უარს ამბობენ სომალილენდის აღიარებაზე? ჩემი გზავნილი მარტივია.
გთხოვთ, შემოგვიერთით, სანამ ძალიან გვიან არ არის. რას გულისხმობთ, როცა ამბობთ ძალიან გვიან? ძალიან გვიან. ანუ გულისხმობ იმას, რომ ისინი დაკარგავენ იმ შანსს, რაც დღეს აქვთ. ის შესაძლებლობები, რაც აქვთ, დღეს დაკარგავენ. თუ ისინი არ შემოუერთდებიან, ვინც პირველი მოვა, მას ექნება საუკეთესო შესაძლებლობა და საუკეთესო შანსები ამ თანამშრომლობისთვის. ბატონო პრეზიდენტო, მაჰადზანით დიდი მადლობა. გმადლობთ არაფრის. დიდი მადლობა. გმადლობ.